კოლხეთის აქცია ქართულ ჯგუფისა და ქართულ ბანკის წილების დაყადაღება, პარტიების დაჯარიმება და ივანიშვილისთვის მოქალაქეობის არაღდგენა. ეს არის თემები, რომლებზეც ცოტა ხნის წინ მაია ფანჯიკიძემ ტრადიციული ბრიფინგი გამართა. ქართული ოცნების პრესპიკერი ბაგრატის ტაძარზე პრეზიდენტის ბოლო განცხადებასაც გამოეხმაურა. ნოდარ ჩაჩუა ესწრებოდა ამ ბრიფინგს და ჩვენ ახლა მას პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. ნოდარ, კიდევ რა განცხადებები გააკეთა ფანჯიკიძის ბრიფინგზე? დიახ, თამთამ დღეს მაია ფანჯიკიძემ რამდენიმე საკითხზე გააკეთა აქცენტი და ასევე გაამახვილა ყურადღება. ეს იყო პირველი სასამართლოს მიერ მიღებული ბოლოდროინდელი გადაწყვეტილებები. პირველი ეს შეეხებოდა ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის ფაქტს. მე შეგახსენებთ, რომ სააპელაციო სასამართლომ ბიძინა ივანიშვილის მოთხოვნა მოქალაქეობასთან დაკავშირებით უარყო და მას მოქალაქეობის მინიჭებაზე უარი უთხრა. მაია ფანჯიკიძემ დღეს აქცენტი გააკეთა იმაზე, რომ ამ გადაწყვეტილების გამოსატანად სააპელაციო სასამართლოს დასჭირდა დაახლოებით 9 თვე. ბიძინა ივანიშვილი, როგორც პრესპიკერმა განაცხადა, აპირებს ამ გადაჩენის უზენა ეს სასამართლოში გასაჩივრებას, თუმცა დღეს ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ არც უზენა ეს სასამართლოს გადაწყვეტილების იმედი არა აქვთ. მეორე, სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება უკვე ეს იყო პარტიების ქართულ ოცნებაში შემავალი პოლიტიკური სუბიექტების დაჯარიმების ფაქტი და მაია ფანჯიკიძემ აღნიშნა, რომ პოლიტიკურ ქართულ ოცნებაში შემავალი 5 სუბიექტიდან მხოლოდ 3-ს ჰქონდა, ასე ვთქვათ, შეხება მენეჯმენტ სერვისთან, რომლის გამოც დაჯარიმდნენ ეს პარტიები, თუმცა ეს სასამართლომ არ გაითვალისწინა. მაია ფანჯიკიძის შეფასებით ეს იყო მიზანმიმართული მცდელობა და ეს არის მიზანმიმართული მცდელობა ხელისუფლებიდან, რათა ქართული ოცნება და მასში შემავალი პოლიტიკური სუბიექტები პოლიტიკურ პროცესებს ჩამოაშორონ. კოალიციის 6-ვე სუბიექტს, ასევე საზოგადოებრივი მოძრაობა ქართულ ოცნებას, დააკისრა უკანონო შემოწირულობის ზემოთ ნახსენები 476-ზე მეტი 1000 ლარის და ჯარიმის 2.383.000 ლარის გადახდა. ჯამში ეს თანხა შეადგენს 2.859.717 ლარსა და 6 თევზს. შეგახსენებთ, რომ მენეჯმენტ სერვისისგან საოფისე ფართები, ნაკირავები ჰქონდათ კოალიციაში შემავალ 3 სუბიექტს: თავისუფალ დემოკრატებს, რესპუბლიკელებს და ეროვნულ ფორუმს, რომლებიც ქირავნობის ხელშეკრულების საფუძველზე შესაბამის თანხას უხდიდნენ მას, მათ შორის ინვენტარის, რემონტისა და ქირის ღირებულებას. ხოლო რაც შეეხება საზოგადოებრივ მოძრაობა ქართულ ოცნებას და კოალიციაში შემავალ სხვა სუბიექტებს, ესენია პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს და საქართველოს კონსერვატორი პარტია, მათ მენეჯმენტ სერვისთან არანაირი სამართლებრივი ურთიერთობა არ ჰქონიათ. როცა საქმე ეხებოდა ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის მინიჭება არ მინიჭება არაღდგენის საკითხს, ხოლო საერთოდ საქართველოს სასამართლოებს 2-3 დღე ყოფნით იმისათვის, რომ გამოიტანონ განაჩენი, როდესაც ივანიშვილის საზიანო გადაწყვეტილებას ეხება საქმე. ჩვენ რასაკვირველია, ამ გადაწყვეტილებას უზენაეს სასამართლოში გავასაჩივრებთ, თუმცა გამომდინარე იმ გამოცდილებიდან, რომელიც გვაქვს უკვე სასამართლოებთან ურთიერთობისა, ძალიან ეჭვგვეპარება, რომ რამე შეიცვალოს. მაია ფანჯიკიძე დღეს ასევე გამოეხმაურა პრეზიდენტის გუშინელ განცხადებას. საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ განცხადება ქუთაისში გააკეთა ბაგრატის ტაძართან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ რამდენიმე დღით, ასე ვთქვათ, რაღაცა პერიოდის განმავლობაში შეფერხდა მოძრაობა და ეს შეფერხება სწორედ მშენებლობა უფრო სწორად და ეს შეფერხება გამოწვეული იყო, ასე ვთქვათ, ერთი კონკრეტული ჯგუფის მიერ მოსყიდვით. ანუ პრეზიდენტმა განაცხადა, რომ კონკრეტულმა ჯგუფმა მოისყიდა ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელმაც დაწერა დასკვნა. აი, იგულისხმებოდა იუნესკო, რადგან იუნესკომ დაწერა სწორედ ბაგრატის ტაძართან დასკვნა და აღნიშნა, რომ იგი შესაძლებელია მემკვიდრეობის სიიდან იქნეს ამოღებული და ამოღებული სწორედ ამ განცხადებას გამოეხმაურა დღეს მაია ფანჯიკიძემ და განაცხადა, რომ იუნესკო არ არის ის ორგანიზაცია, რომელიც შეიძლება ვინმე მოისყიდოს. მეუცნაურა გუშინ პრეზიდენტის გამოსვლა და მისი სიტყვები იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე იუნესკო არის ორგანიზაცია, რომელიც შეიძლება მოისყიდო და რომელზედაც შეიძლება გავლენა მოახდინო. კიდევ რამდენიმე საკითხზე გაამახვილა დღეს მაია ფანჯიკიძემ ყურადღება. ეს იყო კარდაკარის გადამოწმების პრინციპი. დღესვე აქ ისაუბრა იურისტმა ზაქარია ქუცნაშვილმა და აღნიშნა, რომ კარდაკარის გადამოწმების კითხვას, ანუ კითხვას, რომელსაც სვავენ, ასე ვთქვათ, ქართული ოცნების აქტივისტები სიების გადამოწმების დროს, დაემატება კიდევ ერთი შეკითხვა, იყვნენ თუ არა მათთან მისულები სიების გადამოწმების კომისიის წარმომადგენლები, რადგან ამ დროის განმავლობაში, ერთი კვირის 7 დღის განმავლობაში, საკმაოდ ბევრი უზუსტობაა აღმოჩენილი.
ეს ყო ნოდარ ჩაჩუა, რომელიც მაია ფანჯაკიძის ბრიფინგზე გამართული განცხადებებით საუბრობდა.